სონიკი, ის ტყეში სძინავს. უი, თვალს სახელს, რა საშიშია! მეთაურო! საბოლოოდ სონიკი ადგა. მაშ ასე. უი, გაათავისუფლეთ მეტალი, მონარქო! მოგესალმებით ლეონ პიკარონის არხზე. დაალაიქეთ, დატოვეთ კომენტარი და ასევე გამოიწერეთ არხი. დამომყევით ჩემს სოციალურ ქსელებში. გულები აღწერაშია და ჩათეთ ზარი და დააჭირეთ ერთ უბრალო ხილაკს. ეხლა მოემზადეთ, რადგან წარმოდგენა იწყება. გამოიწერეთ არხი და დარჩით ვიდეოს საყურებლად თუ ეს სიმღერა მოგეწონათ. შინ სონიკი დაბრუნდა და მსოფლიოს ემუქრება. დიახ მეგობრებო, ბოლოს და ბოლოს, ამდენი თვის შემდეგ გვაქვს შინ სონიკის ჩანაწერების ახალი თავი. ამიტომ სანამ რამეს დავიწყებთ, ყველამ აიღეთ მობილური ტელეფონი, უკვე დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ჩართეთ ზარის ღილაკი ახლავე. ასე რომ ყველაფერი რომ ნათქვამია და გაკეთებულია, რას იტყვივთ თუ ვნახავთ როგორ ვითარდება ისტორია? შეძლებს მეტალ შინ სონიკი შინ სონიკის დამარცხებას? მხოლოდ ერთი გზაა ამის სანახავად, ასე რომ წავედით. კარგი, წავედით. აი, მივდივართ! ადრე შინ სონიკის ეპიზოდებში ჩვენ გვქონდა როგორაც ნაკლზი წარსულში იმოგზაურა და იქ ბაბუას შეხვდა, რომელიც ემზადებოდა მის დასარტყმელად და დაიწყო ბრძოლა. ის ნელ-ნელა გამოჯანმრთელდა თავისი ჭრილობებისგან. საუბრისას, ო, ეს კი მართლა მომეწონა. მეტალ შინ სონიკი. ასე ძალიან მინდა მისი ნახვა მეგობრებო, რომ ვერც კი წარმოიდგენთ. სონიკის ჩანაწერები. წარსული, ნაწილი მეორე და დასასრული. არ დასრულდება ნაკლზის მოგზაურობა წარსულში და ვნახავთ, შეძლებს თუ არა იმედების მოპოვებას. ყურადღებით, ახლა იწყება მთავარი ბრძოლა. ნაკლზის კატასტროფის ალიები. ბერი კაცი, რომელიც ასევე მაგრად იბრძვის. ეს დიდი ძალაა. I can't let this hit. ვერ დაუშვებ რომ დამარცხას და აიცილებს და ყურადღებით, ეხლა ჩაგდებას უპირებს. აი ექიდნას ჯუდოს ილეთი, რა სიგიჟეა, როგორ იბრძვის ეს ექიდნა? ჩანს რომ ექიდნებს საბრძოლო ხელოვნება ქონდათ. რომელსაც ნაკლზი არ იცნობს, რადგან ის მომავლიდანაა და ბოლო ეკვიდნაა, ვინც დარჩა. ასე რომ, უაუ! ძალიან კარგად არიდებს მუშტებს, ძალიან სწრაფი და მოქნილია ეს ბაბუა. უ! აი ესე, ისე ძლიერად არ უთխამს, მაგრამ სწრაფად ურთხამს, ხო ხედავ? ნაკლზი ვერც კი გრძნობს მათ. ყველა მხრიდან ურთხამენ. თითქოს აქციაა. ერთ მხარეს, მეორე მხარეს, დროებით აჩერებს. წილად ყველაფერზე ვარდება, ღმერთო ჩემო! გაგიჟდა, დაბრმავდება. ო, დაიჭირა. ამას აზრი არ აქვს. უბრალოდ მომეცი ზურმუხტების გამოყენების უფლება და მერე დავაბრუნებ. ისეთია? ო! დედა, ეკიდნების საბრძოლო ხელოვნება საოცარია. ნაკლზი გონს მოდის, ის მისკენ მიდის. უაუ, ბერი კაცი მაგრად ურტყამს. ო, მაგრამ მუშტი ვერ ხვდება, ხო ხედავ? ყოველთვის კარგად არიდებს თავს. იცის რომ მუშტი ძალიან საშიშია. ნაკლზი წყობიდან გამოდის! ღმერთო ჩემო, ბერი კაცი, ბერი კაცი! ღმერთო, ეს დრაგონ ბოლია თუ სონიკი? რა სიგიჟეა? მუშტი აქეთ, მუშტი იქით, ეჯახებიან ერთმანეთს. დავნახოთ. პირისპირ. იცილებს! ო, კარგი, კარგი, მოკრივის მოძრაობებია! და ძლივს აიცილა. არ მათქინო. მაგრამ ვერ ვმოძრაობ. ო, ო. აიცილე, უი! მოდის. მშვიდობით ბებერო. ჯანდაბაში წადი! ნაკლზის მუშტი ყველაფერს ანადგურებს. აა, აი მიდის! უა, მოიცადე რა! არა! ბაბუამ გადაატრიალა ყველაფერი! დაუჯერებელია! უაუ, რა მებრძოლია! და დაამარცხა ნაკლზი! ოჰ, მეტალ შინ სონიკი! აი ისი. Commander, are you sure about powering? კომანდირო, დარწმუნებული ხარ, რომ დარჩენილი ორი ზურმუხტით მას გავაძლიერებთ? თუ ბრძოლას წავაგებთ, შინ სონიკი მათ გამოიყენებს და ის ერთადერთი შანსია, რაც გვაქვს. ნაკლზის დაბრუნებაზე ვერ დავეყრდნობით და დარჩენილი ორი ზურმუხტის ძალა უნდა გამოვიყენოთ. სანამ Shadow გამოჯანმრთელებას აგრძელებს, სხდელებს სხვა არჩევანი არ გვაქვს. გარდა ამისა, მეტალ სონიკი მარტო არ იქნება. სონიკიც მარტო არ იქნება. თხილად! ო, რაში და იდუმალი კაპიუშონიანი? რა? ეს ემია! კარგი, კარგი. უი, ძალიან გაბრაზებულია იმაზე, რაც მის საყვარელს გაუკეთეს, ხომ ასეა? რაც სონიკს გაუკეთეს, ემი ამას არ აპატიებს. საინტერესოა რა ელის ამ სერიალს? ყურადღებით! So you're finally up. ბოლოს და ბოლოს, ადგები! რა მოხდა? როგორც ჩანს, მე არ ვყოფილვარ გაწვრთნილი ისე, როგორც ეკიდნებს წვრთნიან. უი, არ დამიჯერებ, მაგრამ მომავლიდან მოვდივარ, მე ბოლო ეკიდნა ვარ. რა თქმა უნდა, ეს ისაა, რასაც ადრე ვამბობდით. კარგი, სინამდვილეში შენ ბევრად უფრო ძლიერი ხარ. იცი ვინ ვარ? რა თქმა უნდა. რას ამბობ? I just needed to see what you were made. უბრალოდ მინდოდა გამეგო, რისგან იყავი შექმნილი. დაჭრილი იყავი. Those emeralds. We need to make sure you're ready to. ეხლა კი ზურმუხტის ძალა გპირდება. მინდა, მზად იყო. ბევრი რამ ვიცი ეკიდნებზე. ეხლა შემომიერთები. ო, ღმერთო ჩემო! ისინი გამოიყენებენ თავიანთ გაერთიანებულ ძალას, რომ შინ სონიკს დაედევნონ წარსულის ზურმუხტებით. კარგი, ეს საოცარია! ბაბუამ უკვე იცოდა, რომ უბრალოდ ცდიდა მას და ყურადღება შინ სონიკი ტყეში სძინავს. უი, თვალსახელს, რა საშიშია. კომანდანტი! საბოლოოდ სონიკი ადგა. მაშინ გათავისუფლეთ მეტალის მონარქი! აა! უშვებენ ორივე ღრიალებს და არა, აქ დაუდება. ეს უნდა ყოფილიყო ისტორიის საუკეთესო ბრძოლა, არ მჯერა. მაგრამ ნუ ინერვიულებთ მეგობრებო, იმიტომ რომ თავი ცუდად არ იგრძნოთ. მოვიტანე მეტალ სონიკის ბრძოლა შინ სონიკთან, რომ ვნახოთ რა შეიძლება გამოვიდეს. ეს არის ანიმაცია სხვა არხიდან, რა თქმა უნდა, ეს არ არის ოფიციალური, მაგრამ ძალიან მაგარი იქნება და შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რა გველოდება. უზარმაზარი ბრძოლა, რომლის ნახვაც ძალიან მინდა. მეტალის მონარქი, რომელსაც ეწოდება შინ სონიკთან. მოდით ვნახოთ. ვდეთ დეკი კოსმოსში. მეტალ სონიკი, რომელიც წინ მიიწევს. ფრთხილად. მონაცემების კოპირება. იხსენებს, რომ შადოუ შეეჯახა შინ სონიკს. ის აგროვებს ინფორმაციას, რომ დაამარცხოს შინ სონიკი, ძირითადად. ეს იყო შადოუს ბრძოლა შინ სონიკთან. და აქედან შეუძლიათ ბევრი ინფორმაციის მიღება. ძალიან კარგად იბრძოლა შადოუმ, ძალიან კარგად გააკეთა, მაგრამ შინ სონიკის დასამარცხებლად, რა თქმა უნდა, ბევრად მეტი სჭირდება. ვა, რა სიგიჟეა! შადოუმ საოცრად გააკეთა ეს! ეს აბსოლუტურად საოცარი იყო! მხოლოდ შეხედეთ ამას! რა ნამდვილი სიგიჟეა! აი შადოუა, რომელიც არა, ვერ შევწელი ეუბნება. აქამდე მოვედი! მოვედი, დასრულდა. და მართლაც. იქ ყველაფერი დასრულდა შადოუზე. ან ასე ჩანს. ვერ შეძლო მის წინააღმდეგ ბრძოლა. მაგრამ მეტალ სონიკი ფრთხილად იმ მომენტში გამოჩნდა. But I've copied all your data. ეს ჩემი მომენტია, მე ნამდვილად ძლიერი ვარ, მე შემიძლია ამის გაკეთება. ქაოსი! Never seem to defeat you. That is why I transform my own body. არანაირი შანსი არ მაქვს რომ დაგამარცხო გარდაქმნის გარეშე, ასე რომ უი, მოდის! ნეო მეტალ სონიკი, რომელიც ძირითადად მეტალ სონიკის ყველაზე გაუმჯობესებული ვერსიაა, ყველაზე ძლიერი ან ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი. თავისუფლებს თავის ძალას და ესხმის შინ სონიკს. ღმერთო, რაკეტები! ძალიან კარგი, ძლიერი ცეცხლსასროლი იარაღები! რაღაც ზიანს მაინც უნდა აყენებდნენ. ის ესხმის ზებგერითი სიჩქარით. ო! ღმერთო, მან ჰაერში მოისროლა! შინ სონიკი, ის იჭერს, ეჯახება. რა მოხდა? შენნაირი თვითმარქვია ვერ დამამარცხებს. მან თავისი დანებით ხელი მოაჭრა. რა ჯანდაბაა? აი იქ შენობების წონას უძლებს. ჩემს დამარცხებას ვერ შეძლებ. ღმერთო, ტურბოს ბოლონდე რთავს, ყველა ძრავა მაქსიმუმზე მუშაობს. აი ხელს წევ. ძალიან გვიანია. უოუ, მას ქვემეხეებს ესვრის. თავის თავს სილას აძლევს. რა სიგიჟეა. I'll skewer you. მე დაგასრულებ. ო, ღმერთო ჩემო, ღმერთო! დედაჩემო, დანა აქვს, დედაჩემო, მაგრამ ეს რა არის? პირი გაუხსნა, მთელ სხეულს დანით ჭრის. რა სიგიჟეა? ამას აზრი არ აქვს. სულ გაანადგურა. გაანადგურა, ნადგურა. სულ გაანადგურა. სისტემა გადახურებულია. ო, არა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ენერგია გამოიყენა. პოლი ამოდის. კლავი დაკარგა, ძალიან რთული იყო, მაგრამ როგორც ჩანს მოკლა, მაგრამ თვალი ეხსნება. შინ სონიკის მოკლა მეგობრებო, ასე მარტივი არ იქნება. მას აქვს რეგენერაციის ძალა და ფრთხილად! რა? მეტალში სონიკი? რა? არ მჯერა! დედ დეკის თვალები იღება. ნაწილები გათავისუფლდა. არ მჯერა! მეტალის მონარქის ნაწილებს გაუთავისუფლებენ, რომ შინ სონიკს შეებრძოლოს. ღმერთო! არა, რა ნაბიჯვარია? არ მჯერა, ეს დაუჯერებელია. ებელია! ეს სიგიჟეა მეტალის მონარქი! ის სრულიად გათავისუფლდა და შინ სონიკზე მიდის. ღმერთო! დედა, ეხლა კი, ეხლა ნამდვილად არის შანსი. გამოიყენე მისი ბირთვის ძალა. მიაწექი ბოლომდე. ღმერთო, ეს რა ჯანდაბაა, რამდენი ძალაა? დაჯერება ძნელია, მეგობრებო, აბსოლუტურად დაუჯერებელია. ის ბოლომდე მიაწובה. მეტალ შინ სონიკიც ასევე. ღმერთო! დედაჩემო, ეს რას აკეთებ? ეს დაუჯერებელია! ერთიდან მეორეში. დარტყმა შეუჩერებლად. დედა. ვაუ! იყენებს თავისი თვალების ძალას, ყველაფერს აკონტროლებს! ვაუ! ეხლა მეორე მხრიდან ეს ნამდვილი წემატყებაა! და ეხლა შინ სონიკს აშკარად რაღაც უნდა გააკეთოს. მას ძალიან ძლიერად არ ხვდება, მაგრამ არ მჯერა. ნაკლზი ბრუნდება წარსულიდან ზურმუხტებით. ღმერთო, არა, არა, არა! მაგრამ ეს არაოფიციალურია. ეს არ არის გაგრძელება. გეფიცებით, მაგრამ იდეალურად არის გაკეთებული. საბოლოო ომი. მეტალის მონარქი დამარცხებულია შინ სონიკის მიერ. მაგრამ ნაკლზი გამოჩნდება ზურმუხტებით. სუპერ ნაკლზი მზადაა ყველაფერი გააკეთოს. წამო მეგობარო. ღრიალებს შინ სონიკი. და აი მიდის მეტალ ნაკლზი. ღმერთო, მუშტებს აჯახებს. ერთ მხარეს იცილებს, მერე მეორეს. ო, ძლიერად აჯახებს შენობებს, მაგრამ არ ნებდება მეგობრებო. ეს საკმარისი არაა რომ გააჩეროს. ო, ან კი, შეიძლება კი, კარგად იჭერს, მაგრამ არა მეგობრებო, სუპერ ნაკლზს აქვს ზურმუხტების ძალების ძალა. ისე ადვილად ვერ დაამარცხებ, ეს მომწონს. ათავისუფლებს თავის ძალას. ღმერთო! და მუშტებით უტევს. აი აქ მოჰკიდა ხელი. მაგრამ მას დიდი ძალა აქვს და იცის როგორ გამოიყენოს. ერთიდან მეორეში გადადის. შენობებს ეჯახება, უსასრულოდ ურტყამს. ო, ის საკმაოდ დაჟეჟილია, მაგრამ ეს საკმარისი არ არის მეგობრებო. სუპერ ნაკლზს ვერაფერი შეაჩერებს თავის მიზანზე. უი, გადახტა დედაჩემო! უი, რა მაგარი ტურბოშეტევა! უი, რა ჯანდაბა! ღმერთო, მთელ გულმკერცულ ეწავს! მორჩა. შინ სონიკი! ო, და ეს მთელი ძალა დემონური ძალაა. ჩანს რომ სონიკი რაღაც რიტუალების შედეგად გამოვიდა, ანუ ის რაღაც სახის დემონია. და არა! იწყებს თავისი დემონური ძალის გამოშვებას. მართლა, ეს შეიძლება იყოს შინ სონიკის ნამდვილი საბოლოო ფორმა, მეგობრებო. ღმერთო, რა ჯანდაბა! ამზადებს კატასტროფის სუპერალებს, რაც ჩვეულებრივი კატასტროფის ალები არ არის. და მიდის იქით, ნაკლზ, ღმერთო! ამასობაში ყურადღება მეტალში სონიკი დგება და შადოუ ასევე აღდგენის ფაზაში იყო. ეს სწრაფი იყო. ჰა, რა თქმა უნდა, ნაკლზი ებრძვის დემონურ ფორმას, ძალიან ბნელია და ძალა უზარმაზარია. ეგ წითელი თვალები ლაზერს ისვრიან. ნაკლზი მეგობარო ცდილობს შეაჩეროს. მაგრამ უნდა დავამთავრო ეს სწრაფად, თორემ ჩემი სუპერფორმაც კი გაქრება. ყურადღება! სუპერ ნაკლზის საბურდი, ტორნადო მორევი, მაგრამ ვერ ახერხებს მის შეჩერებას. ეხლა დავკარგავ ჩემს სუპერფორმას და ის ისევ იქ არის, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს. ბრძოლას არ შევწყვეტ, თუნდაც ეს ჩემს სიკვდილს ნიშნავდეს. მაგრამ მეტალ სონიკი, მეტალის მონარქი, ბრუნდება და ნაკლს ეხმარება. ეს არის საბოლოო ბრძოლა, სადაც ყველაფერი უნდა გაიღოს. შინ სონიკი თავის დემონურ ფორმაში, შადოუ თავისი სრული ქაოსის ფორმით შეტევაზე გადადის. ღმერთო, ყველა ბოლომდე იხარჯება. საოცარი ბრძოლა მიმდინარეობს! დარტყმა დარტყმაზე, ღმერთო ჩემო, მეტალ შინ სონიკი ყველაფერს უტანს. თუ მე ვერ ვიქნები ნამდვილი სონიკი, მაშინ ვერც ერთი ვერ იქნება ქაოსის შუბები. ღმერთო, მხოლოდ მე შემიძლია ვიყო სონიკი! არა! და ის შიგნიდან ფეთქდება, თვითგანადგურება. ყველაფერი იმისთვის, რომ შინ სონიკს ბოლო მოეღოს, არა! ღმერთო, არ მჯერა და ეს საკმარისია? მეტალ სონიკი მეტალ მონარქთან ერთად თავს წირავს, ყველაფერი ფეთქდება. და შინ სონიკი დამარცხებულია, მგონი. მოდით ვნახოთ. ნაკლზი და შადოუ ყველაფრის ნანგრევებს უყურებენ. უკვე დასრულდა. ჩვენ ეს შევძელით. დიახ, ასე ჩანს, მათ საბოლოოდ შეძლეს მისი დამარცხება ამ ფანის მიერ შექმნილ ანიმაციაში, მაგრამ ეს ოფიციალური გაგრძელება არ არის. ასე რომ მოგვიწევს კიდევ ცოტა მოცდა რომ ვნახოთ ნამდვილი ბრძოლა მეტალის მონარქსა და შინ სონიკს შორის. ასე რომ მეგობრებო, ამით ვიდეო დასრულდა, იმედი მაქვს ძალიან მოგეწონათ. თუ ასეა, უკვე იცით რა უნდა გააკეთოთ. დატოვეთ თქვენი ლაიქი, გამოიწერეთ არხი, ჩართეთ ზარი და გაუწიეთ მაქსიმალური მხარდაჭერა, რომ ამ არხზე გააგრძელოთ ამ საოცარი სერიის ყურება. ყველაფრის თქმის შემდეგ მხოლოდ იმას გეტყვით, რომ სპეციალური 10 მილიონი უფრო ახლოსაა ვიდრე ოდესმე. ბოლოს და ბოლოს, არ მინდა თარიღი დავასახელო, მაგრამ ვფიქრობ ამ თვეში ძალიან შესაძლებელია ყველაფერი დასრულდეს და მზად იყოს, ასე რომ თქვენც მოემზადეთ. ყველაფრის თქმის შემდეგ ბიძია ლეონი გემშვიდობებათ და შემდეგში კიდევ შევხვდებით. ნახვამდის.